სახსრულებში ვარჩიშობთ და საკმაოდ კარგი და საინტერესო ზურგის ვარჩიში იყო. დაგპირდით მე იმის შესახებ მეორე დღეს ჩემ ვიდეოს ნეუძო ფარტლეგს და რას ნიშნავს ფარტლეგი. ფარტლეგი არის შვედებისგან გოგონილი ესე ვთქვათ ვარჩიში, რომელსაც ჰქვია სისტრაფესთან თამაში. Da, am მიმართულება იყენებს ძალიან ბევრი სპორტსმენი, როგორც სათამაშო სპორტის სახეობისავენ, ისე რა თქმა უნდა ძლევსანი სპრინტერი. Ისე სპრინტერიც, სტაიერიც და საშუალო დისტანციაზე მორბენადი. Ეს საკმაოდ ძალიან საინტერესო ვარჩიში. Ესე იგი, რაში მდგომარეობს ამ ვარჩიში არს? ჩვენ დაბალი ბუსიც და აეროპორტი მასე ნახია. სისტემაზე ვაკეთებ გარბენას პირველ პულსაციის მეშვეობით და შემდეგ უკვე გადავდივართ და ცოტა ჩქარდები. თვითონ ტემპი შესულების, როდესაც ჩვენ ვაბალანსებთ ერთმანეთში აეროპულ სტილს და ცოტა მაღალ სტილს, ესე რომ ვთქვათ, ტემპს, მე 4-5 პულსაციის დონეზე როდის გული, თვითონ ეს სტილი ჩვენ უნდა დავაბალანსო და ჩვენ უნდა შევარჩიოთ სწორად საერთო პროგრამა. მოდით აბა გავაკეთოთ ეს ვარჯიში. უნდა დავალაგოთ ესე ფიშკები და ვიწყებთ. აი გავივარ მაგალითად წლეზე. დაბალ სიჩქარეზე გავდივარ. შემდეგ როდესაც წვრილი მეტრის დაარხავს, ხო? შევდივარ შუაში და რაღაც მონაკვეთი მუშავ თითქმის მაქსიმუმზე, რა, მე-4 პულსაციაზე მაინც ამყოს მულიცი. შევდივარ შუაში და მუშავ ყოველ ფიშკაზე მივდივარ აი ეს. და ისევ გეზოს ყოფში ისევ აგზელებ ესე აჩქარებას იუტ. შემდეგ ისავე წელი მეუბნება ოფშები ცენტრი და ისე ვაკეთებ რაღაც დროს და უმარტივეს გარბენას. როგორც ვუყურებთ საკმაოდ რთული ვარჯიში არის. ამიტომ უნდა გავაკეთოთ აღნიშნული ვარჯიში სპორტი. შეხედეთ, ესე იგი, თვითონ მოქმედება უნდა იყოს ნაკლები, ვიდრე ესე რომ ვთქვათ, დასვენება. დასვენება უფრო მეტი უნდა იყოს. ანუ პირველი პლუსის დონეზე უფრო მეტხანს ვაკეთებ ჩვენ აღნიშნული ვარჯიში, თუმცა მე-4 დონის პლუსაც ვაკეთებთ მაგალითად 1 წუთის განმავლობაში დავდივარ წრეზე და მსვლელი გვეუბნება რომ შევიდეთ შუაში და გავაკეთოთ ყოველ ფიშკასთან არეულად მისვლა 15 წამის განმავლობაში.